Da bestemmer vi hvilket vi går på. Det var en del bostadstematikk. Kavat som har sett på at man patrisse mon sa zogat du bas, og så mer sa okunas. Da kan man da jeg snemmer tulle ba, nær tulle ba, utrolig ja, hvis det er skanone bis, fysikisk skanone, bilje bak, mest terminologi, han må gjerne bolig da. Amas vi kvar at man, ja, hun da vi kvar at ganat, prinsipp skje, snemmer tulle ba, og fysikisk skanone bis, er det da på mobili, det var en del ushvar at bostadstematikk, ikke ba, Или что-то более, саппортовые были аузы, о, саппортовые были аузы, гидроаккумуляторы, гидроаккумуляторы, и прямо экспонзоматы, о, экспонзомат сразу захиян, у захиян, ара, миссис на тут профессионалы, да, нечто либо. О, да, мы марту либо, а здесь готовы миссис на шиц, да, сколько мы мара гепашиц, о, а все были агрегаты, агрегаты с гамолгене блюба, о, а все были тонометровые системы, а здесь, о, если гивия, о, автомобили, автомобили, а сколько тара автомобили, здравый сгараж. Ушорот ми мартуле бебе, не мартуле бебе сунаше бебе хода, ушорот им аспект, о, и ми торо, алца панатура, да панатико се бис тонезе арис да сулио бе, арсе боли тематика, пос интернет, не интернет из асе тва принцеши гармат, пати се боли да чамо калбе бур са зуга дуе бис постев срум неро гадал хедот, и кац рага са манија калорис шетна аре, гад шетна рага са шемо таваза бебе, садуна дамутар за сапартове бели аузи, հրատանիշտ ուլ է բաղսը, ասեշեն դեկ, ասեշեն դեկ, մի մարդուլ է բարդի ավիս, մեկ ուրեմով սապրտույում էլի ավուզիս, թյտոն սախերծոտ է բազգիցոտ է սկով, մի մարդուլ է ամիսի, կատվովի սիստեմ Система Ромелис, он не ушел от, а весь так мобильный мазай, то нам нужно там физику мимарту улыбас, физику, то есть они взяли так мобильный, рогада отгилеба на кадре, без ход цель лебахо, и вот сюда были цель лебатоки, хо, и вот сюда были падача, а братка, хо, ну, ты дыны вады система, радхма, он, в принципе, что метро гравитацию система сфаняет, а вовсе босс, хо, а изюли бити, когда отгилеба на кадре, без, и вот сюда были обратки, да, а братка сада, температура ли слова, а хари, в принципе, что и гиви, температура ли слова, мы грубо, хо, дельта Т, хо, ушел от, дельта Т, мам, ответ, Ավշալիս դելտատը ակացությունի արիս ադգա տեմպերատուրի սխողովիս գարեշ է, հով է մեծոտ է բոլին, տեմպերատուրի սխողովիս գարեշ է, հով պրինցիվշի ասետի մի մարդուլ է բամքն է բատա, դամուկի դեպուլի արի, պրիկապրպրոսիու Между падачаном мимартулеба, пикапри пропорциули арис падача, а мы то мы сахули, а братка шорис. А из уста там мачорис температуру из холоби, с холоби с понзы, с холоби с не понзы, уста в принципе ши, а из улепс цели на кадеби, ше мы сули грецу дебли обратки, да, а уйде с холод, так хтеба холод, температуру с холоби, сады се грецу дебли, грецу дебли ару, у просто рад, куаби, куапши хтеба температуру градиенты с момзадеба, холоби, Дам температуры градиент с момзадеби сапутствует, а изулепси из цели накады, цели накады сейчас слишком хорошо из хандема, цели накады я дизему, а у кого медицин из изулеби только я говорю, что будет в день база. Зуста, я говорю, что будет лихо гамих или чем, присвящаясь нулеванный. Саду на давага на тарсе был система, сида садых я на сайту, саду на давага на техене ара, саду на тава мутажу, чуен сапартуе бели аузы. Хо, а я убрал призы пизыкала, кай из айн има тулю обез гараше, а ги томас визахи да, акцентири булати, ми томас отус ме витуалисин или има слава, отусу на дае, вот, вес, рекомат профессионалем, сло, ай профессионалем, ромулис, арсе були сакмитарин, да кае були. Ам физику тюсе басу, а вити се, чуен присвящи, хо, укай вехне байс, ми мартуле ба, ром, гарда сапартуе бели аузы, сло, тарам едру система задаема. Таме друг система знае мора таке да се циркулирајќи на сусед. Тоа, мора гравитација, едното да биде тврдинема, тврдинема система, што е саркона. Ам, кисуста таен температура градиенти, смо за да би се дел пиеле, мом за да барат сала. А кинахте баполе пиеле, радган цели.
temperaturული სხვაობა, ხო, გაცხელების გარეშე ვერანაირად ვერ გაიძულებს ჩვენ, რომ ცხელნაკადი ავიდეს ზემოთ და იტრიალოს წრეში. ამიტომ აქ ტემპერატურის მოზადების გრადიენტი არის პირველი პუნქტი, შემდეგ უკვე ტემპერატურის არსებული გრადიენტის ძალის გამორთმევა, გადაადგილება ზუსტად ამ მიმართულებით. პადაჩაზე სვეტი ეგრეთ წოდებული, ხო, იმიტომ რომ სვეტის გარეშე არაფერი არ არსებობდა და არც არაფერი არიანსების გავიტაცური სისტემაში რადგან უნდა ქონდეს. არსებითად მნიშვნელოვანი არის ზუსტად აი ეს სვეტი, ხო? H სიმაღლე. სიმაღლე აქ უცვლელია, რადგანაც ახლა კერძო სახლების შემთხვევაში, ხო, აქ ქონდა სახურავი, უმეტეს შემთხვევაში არა, უფრო 99%-ის არა, 100%-ის შემთხვევაში საფართოებელი აუზი, გახსნელი ეწოდებული საფართოებელი აუზი, ხო, იყო დამონტაჟებული სახურავი, ხო, სახურავზე კიდე გვახსოვს, ხო, სისტემურად პრინციპში გამოდინების საშუალებითაც ამას ჩვენ იმას ვხედავდით, რომ სისტემა უკვე არის სავსე, ხო, ან გადადუღების პროცესში პრინციპში უკვე გამოდიოდა ეგრეთ წოდებული დამცველი, ხო, დამცველი არა, დამცველი ეგრეთ წოდებული ვექტორიდან. წყლის აი სამის დანიშნულება იყო ის, რომ ჩვენ უკვე ვიცოდით, რომ საფართოებელი აუზი მთლიანად სისტემა არის შევსებული, გადმოსვლის პირველად შევსების დროს გადმოსვლის შემთხვევაში უკვე ვიცოდით, რომ საფართოებელი აუზიც უკვე არის სავსე წყალი, ანუ სვეტში მთლიანად ხომში არის სავსე წყალი. აი ეგრეთ წოდებული საფართოებელი აუზი არსებულ სისტემებში, ხო, ყველაფერსო თავი დავანოთ და წარმოვიდგინოთ სტრუქტურულად, აი მოდით ახლა წავშვით აქცენტირება ამაზე, არ გავამახვილოთ პრინციპში და გვექნება მიმართულება უკვე იმ წარმოდგენის, რასაც წარმოადგენს ლევანდელი პოსტის სათაური, ხო, საფართოებელი აუზის გამოყენება არ უნდა თანამედროვე სისტემებში და საცირკულაციო რესურსის გამოყენება არსებულ რავიტაციური სისტემებში. რავიტაციური სისტემები ეს აუცილებელი არის აქცენტი, ამაზე არის გამახვილებული. სვეტი როგორც გამარტე, ხო, რავიტაციური სისტემის შემთხვევაში და საერთოდ პრინციპში რავიტაციას თავი დრო დავანებოთ ტემპერატურის გრადიენტის მომზადების შემთხვევაში, ცხელი ნაკადი ადის ზემოთ, მას ვაიძულებთ, როგორც კიდევ ერთხელ მაგამიო პრინციპში, მას გადაადგილებას ვაიძულებთ ჩვენ ზუსტად აი ქვაბში მომზადებული ტემპერატურის სხვაობით აბრატკას და პადაჩას შორის. ავიდა ეგრეთ წოდებული ნულოვანი შეფარდება, აი ამ შემთხვევაში გვექნება პრინციპში, ხო, კიდე არის ტერმინოლოგია ნულოვანი ცერტელი. ნულოვანი ცერტელი აქ რა თქმა უნდა პრინციპში, ხო, სად გვექნება? გვექნება იქ, სადაც უკვე არსებული სვეტი, არსებული სიმაღლე უკვე მთავრდება აი ამ ცერტელში, აქედან ხდება ზუსტად ამ ცერტელში ხორციელდება უკვე ეგრეთ წოდებული ქანობი, ხო, მიედინება, იმიტომ რომ გრავიტაციურ სისტემაში ასონერ ჩვენ ვერ ვაიძულებთ იმის გადაადგილებას, რადგან უკვე ხორციელდება ფიდინებით სისტემა არის და იმიტომაც, ხო, აი ვაიძულებთ ნაკადების გადაადგილებას და უბრუნდება, ხო, კონტრდაქანება ახლა გავუკეთე პრინციპში პირიქით დაქანება აბრატკაში, ხო, ასონერ ვერ ჩაედინება, რომ გავახორციელოთ ეგრეთ წოდებული პატოკი, ხო, თუ მატარებლის წრეში სიარულე. აი ზუსტად ეს ცერტელი არის თანაბარდობაში ეგრეთ წოდებული ნულოვანი. რატო? იმიტომ რომ აქ წყლის მოცულობა, ხო, აქედან წარმოქმნილი ეგრეთ წოდებული რა ვერტიკალში ზუსტად ეს H-ი, ხო, სიმაღლე არსებულ წერტილამდე აქ გვაქვს შეფარდებაში პრინციპში, ნახეთ რა ხდება შეფარდებაში P1 წნევა, ხო, ის არის ყოველთვის პრინციპში P2-ის თანაბარდობაში არის არსებულ წერტილში, რადგან იგი რანაირადაც ეს არსებული წერტილიდან საერთოდ ნულოვანი ითვლება ქვაბის ქვემოთ აბრატკიდან შემომავალი, რადგანაც არსებული წყლის სვეტი აწყობა ზუსტად ამ წერტილამდე, ხო, აბრატკის წერტილამდე და არა შემსვლამდე. შემსვლამდე სტატიკური წნევა იქნება ერთი მაჩვენებელი, ხო, მას თუ დაემატება ფაქტიური პრინციპში, ეს არის უკვე ფაქტიური, ხო, გამოთვლითი ყოველთვის არის ფაქტიური, ფაქტიური ბოლომდე, ხო, და არსებითი არის მნიშვნელოვანი საერთოდ პრინციპში, ზოგადად ამას არ არის ყურადღებას აი წერტილამდე, ხო, გამოსვლის წერტილამდე, ხოლო მისი საერთოდ მთლიანი სვეტი, ხო, ფაქტობრივი სვეტი არის აი ზუსტად აბრატკის ქვემოთა წერტილამდე, შემსვლელ წერტილამდე. აი ეს არის სვეტი, ამ სვეტში წარმოიქმნება, ხო, ახლა ფიზიკას მათემატიკა უკვე დაუბრუნდით, ახლა მათემატიკას პრინციპში და 10 მეტრის შემთხვევაში ეს ჩვენ გვექნება პრინციპში 0.1 ბარი, ხო, ფიზიკური, ხო, ახაც არაფერი არ გვეცვლება, 10 მეტრი 0.1 ბარი. 10 მეტრის შემთხვევაში სვეტი წარმოქმნის შემთხვევაში, ზუსტად აი ამ ცერტილში არის თანაფარდობაში წნევა, ხო, იმას რასაც უკვე წარმოქმნის საფართოებელი აუზი. საფართოებელი აუზი ყოველთვის უნდა იყოს გათვლილი ამ შემთხვევაში, ყოველთვის ქონდა ჩვენ გათვლილი პრინციპში და გამოითვლება ყოველთვის არსებული სისტემის მოცულობის და შესაბამისად. თუ სისტემაში ჩვენ გვაქვს 500, 600, 700 ლიტრა წყალი, ზუსტად აი საფართოებელი აუზის მოცულობა, ხო, მოცულობა უნდა იყოს ყოველთვის პრინციპში თანაფარდობაში V1, ეს პრინციპში რაც გვექნება ჩვენ სისტემური მოცულობა, V2 თვითონ საფართოებელი აუზის, ანუ V1 უდრის უბრალოდ V2, ხო, უდრის V1 გამარ V1-ის 10%, ხო, აი ეს პრინციპში, აი ეს მოცულობა V2 არის მთლიანი სისტემის 10%, გამარებული 10%-ზე, ხო,
Olds plus minus, ho, 0,1, 0,2%, Olds არის სპეციფიკური ხაობაში, რადგანაც ამით ჩვენ მოვიგებთ იმას, რომ ექნება Olds-ის ჭარბში, ჭარბის უშუალოდ ამ სიტყვის, სული ამ სიტყვის უშუალოდ გადაჭარბებული, არა ჭარბი, რადგანაც ზუსტად ამ ზღვარზე 0,1, 0,2% შემთხვევაში ექნება ფაქტიური სახე სისტემის, რასაც ვიყენ მთლიანი არსებული ფაქტიური სისტემის მოცულობის შეფარდება, თანაშემდეგ შეფარდება, კიდევ ორჯერ მეორებს შეფარდება, სისტემის შეფარდება არსებული საფართოებელი აუზის მოცულობასთან. წარმოვიდგინეთ, ხო, სვეტი გვაქვს კიდევ ორჯერ მეორე 10 მეტრი, 10 მეტრის შემთხვევაში, ხო, 0,1 ბარი, ხო, არსებული სვეტი 10 მეტრის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 1 ბარი, წნევა, ხო, ეს ფიზიკა ამ შემთხვევაში არ გვიცემა, რადგან 10 მეტრის შემთხვევაში არსებული წერტილიდან დაწოლა ეგოცოდებულ პრინციპში აი ქვემოთ ზუსტად ფაქტიურ ზღვარამდე, გვაქვს ზუსტად აი ამ წერტილამდე გვექნება ჩვენ უკვე წნევა 1 ბარი, 1 ბარი, ხო? ეხლა ბევრჯერი დახე ამ პრინციპში, რომ 60 სანტიმეტრს დაუშვათ ეხლა ქვამის აი ამ შემთხვევაში სტატიკურ სიმაღლესთან შეფარდებაში აქ გვექნება ცვალება დობა, გვექნება ცვალება დობა, წნევის ცვალება დობა, ამ წერტილებში იქნება სხვადასხვა. კი ბატონო, მაგრამ არსებული საერთო პრინციპში სვეტის მიღებული ფაქტიური წნევის დაბოლოება არის ეს პრინციპში შემოსული ზუსტად აბრატკის ის საკნენი წერტილი, საიდანაც უკვე გარდაისახება ზუსტად და მოქმედებს უკვე ფიზიკის კანონი, რასაც უკვე ტემპერატურის გრადიენტის მომზადება. აი ამ წერტილამდე გაჩერებულ სისტემაზე ზუსტად ამ წერტილამდე დაწოლული ზალა, ხო, ფიზიკა არის უბრალოდ სიტყვებით რა ვუსვათ, აი ამ წერტილში ეს არსებული სვეტი წნევა წარმოიქმნება ფიზიკურად უკვე 1 ბარ 10 მეტრის შემთხვევაში. აქედან უკვე წამოსული შექმნილი თანაბარდობაში, მაგიტომაც არსებული ნულოვან თანაბარდობაში, ხო, მაგიტომაც ქვია ნულოვანი წერტილი, ამ ზუსტად ნულოვან წერტილზე მონტაჟდება საფართოებელი აუზი. საფართოებელი აუზი ის არის, რაც გვაძლევს ზუსტად კიდევ ერთი უნდა გამეორდე გაფართოების საშუალებას, გაცილებული წყლის გაფართოების საშუალებას. გაფართოებელი წყლის გაფართოება ეს არის აუცილებელი სისტემისთვის, იმიტომ არის აუცილებელი მეგობრებო, იმიტომ რომ ხარსასვლაში მომჟავე ქვაბი არ აქვს მნიშვნელობა, რაც უნდა იყოს აგრეგატი, ხო, ამაზავარკვა თფური ეწოდებული გენერალ ატორე იქ ეწოდებული თონსოლის გაცხელების შემთხვევაში მას გაფართოების საშუალება მიზერული აქვს. ტრუბების გაფართოება გამორიცხული აქვს, კოეფიციენტი არის მიზერული. ამიტომ ერთად საშუალება არის გახსნილი, ხო? თუ იქნება ეს გახსნილი გრავიტაციული სისტემა, ამის გაფართოების საშუალება არ გვეძლევა ზუსტად ამ საფართოებელ აუზში, გახსნილ სისტემაში და მას ერთადერთი თანამედროვე სისტემაში აი ემატება კიდევ ერთი უნდა განახოთ, ხო? ეწოდებული უკვე ეწოდებული არა საფართოებელ აუზზე დახურული ტიპის, ხო? დახურული ტიპის ოკე. რას ქვია მას? დახურული დახურული სისტემისთვის, იმიტომ ქვია, რომ ხო არსებული კოლბაში, ვახსოვს, ხო, არსებული კოლბაში უკვე გვაქვს უკვე ფიზიკურად ნამოს ახორციელებს ჩვენ თვითონ, რადგანაც ზუსტად ამ წნევის თანაფარდობაში ცვალებადობა ხდება სისტემური, ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. აქ არის ეგრეთ წოდებული, ხო, ეწოდეთ გავხსენა, გაჩვენებთ, არის არსებული კოლბის შემთხვევაში გვაქვს ეგრეთ წოდებული ნიპელი. ნიპელის შემთხვევაში სისტემას აუცილებლად ჭირდება მომსახურება, მომსახურების შემთხვევაში გევსავი წყდება, ხო, აი ეგრეთ წოდებული ნიპელი ჩორებული, ხო, როგორც ავტო ეგრეთ წოდებულ ბაგაჟკებში მიიღენია, ხო, აქედან უკვე შიგნით არის რა ხდება, აი ხმას გაიგეთ, ხო, ნახეთ, შიგარეს ეგრეთ წოდებული რეზინის კოლბა, ხო, მონაცემები გვიწერია ყოველთვის, ერთადერთი უნდა გავითვალისწინოთ, აი ეს არის აუცილებელი ფაქტორი, თუ ვაღენით ჩვენ ცხელიწყლის მომზადებაზე, ხო, ამას ახსენებ ბოლოში, აქ უკვე ამ შემთხვევაში საფართოებელი აუზი აუცილებელი უნდა იყოს ეგრეთ წოდებული პიშეუე, ანუ პიშეუე ამას ქვია უნებელი რეზინით, ამის წარმოშობის პრინციპში ის ფუნქციონალ შეგიძლიათ უკვე იხილოთ პრინციპში და აი ამის გარეშე არც უნდა ახორციელდებოდეს, რადგანაც ყოველთვის ის რეზინა როცა არის აქტიურ ფაზაში, არ უნდა იყოს მავნე. ამას უბრალოდ შეხედვის გამოყენების შემთხვევაში, ხო, ამას გამოვიყენებ ჩვენ ინტენსიურად. ამიტომ უნდა იყოს ბრანდირებული, ხო, არსებული საბრძოლო აუზის შემთხვევაში არის დატანებული, ხო, არსებული ეგრეთ წოდებული ნიშნული, რაც ნიშნავს იმას, რომ შეიძლება არის გამოყენებული რეზინა, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ გარდა გათბობის სისტემისა შეხედვის მოხმარებაში. აი არსებული საფართოებელი აუზის დანიშნულება არის, რომ არსებული ნიპელი ჩვენ უკვე ამ სტატიკურ, ხო, მიხვდით, ხო, სტატიკური წნევა წარმოიქმნება ფიზიკურად, აი ზუსტად აი ვერტიკალის ზღვარზე, ხო, რაც მეტი გვაქვს სვეტი სიმაღლე, მით უფრო მეტი გვაქვს წნევა დაბალ წერტილში, ხო, შემომავალ წერტილში, როგორც ავსახე მე ფაქტიურ წერტილში და არა საწყისში.
ფაქტიური წერტილი, აქედან აი სვეტი, სვეტის მეშობლით გვიქნებათი მეტრა, ეს არის ეგეთწოდებული უკვე სტატიკური წნევა ერთი ბარი, 20 მეტრა ორი და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ჩვენ სტატიკურ წნევას უკვე ზუსტად აი ნიპერის მეშობლით უკვე აქ შეგნ არის, იმით არის დატომბული ჰაერი, ჰაერის შემთხვევაში აქედან ამხრიდან ეს არის დაკეტილი, ხო, ხედავთ, ხო, ეგეთწოდებული ფანეცი, შიგნით არის რეზინის კოლმა, ხო, აი არეალში ხო სადაც 1/13 არის შესვლის არეალი გვაქვს წყლის, ხო, ეს ზემოთ არეალი უნდა ქონდეს დატომბული ჰაერით. ყველას აქვს თავისი მითითება, ხო, რამდენი შეგვიძლია მაქსიმალური დატვირთვა არსებული საფართოებელი აუზე, აი მოცულობას გვაქვს, ხო, დატანებული 18 ლიტრა, 18 ლიტრის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გამოიყენოთ ეს 150, 160, ხო, 150 ლიტრიან სისტემისთვის, ხო, არ გვახსოვს, გვახსოვს, ხო, 10% მოცულობის სისტემის რაზმა, ქემის 10% ყოველთვის საფართოებული გაფართოების კოეფიციენტის შენარჩუნება, ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება. არსებითად მნიშვნელოვანი არის, აი ხო დატომბული ქარხნულად არის 1.5 ბარი, ჰაერის უკვე, ეს ზუსტად იმას ნიშნავს უკვე, ჰაერი რომ გავზომოთ ეხა სტატიკური წნევა ჩვენ არსებულ საფართოებელ აუზში, გექნება 1.5. ეს არის უკვე ქარხნულად დაბალანსირებული. შესაბამისად არსებული უკვე გამოყენება, არსებული საფართოებელი აუზის გამოყენება ამა თუ სისტემის შესაბამის უნდა დააბალანსირო წნევა. წნევა ყოველთვის უნდა იყოს ბალანსში -0.2 თუ გვაქვს სისტემაში, ხო, 1.5, ანუ 1.5 აკლდება 0.2, გვექნება 1.3 უკვე ჰაერის წნევა, ჰაერის სტატიკური წნევა შიგნით საფართოებელ აუზში. ამის გამოყენება აუცილებელია, მეგობრებო, რადგანაც გახსნილი კიდევ მაგიტომაც შემოდარა, ხო, შედარება იმითო მოხდა, რომ გახსნილი სისტემის შემთხვევაში არსებული საფართოებელი აუზი სტატიკურად არის ეგრეთწოდებულ ამავე ვერტიკალზე, იქიდან წარმოქმნილი ეგრეთწოდებული პატოკები გადაადგილების ნაკადების გადაადგილებას იძულებით ახდენდა, რადგანაც ტემპერატურის ყოობის საბაბზე, ხო, ტემპერატურის გრადიენტის მომზადების საბაბზე გადაადგილება ხორციელდებოდა ფიზიკურად. ეხლა ვიყოთ პრინციპში და ჩვენ განვიხილოთ არსებულ სისტემას, რატო დავიწყე საწყისი ეტაპი, მაინც ყოველთვის მაქვს მე აქცენტირებული ეგრეთწოდებული გრავიტაციული სისტემაზე. გასაღებად დავუყოთ ეს გრავიტაციული სისტემასთან, რადგანაც გრავიტაციული სისტემით არის საწყისი ბაზისი ყოველთვის, აქედან იწყება ყველაფერი, აქედან იწყება აზები და არაფერი არ იცვლება იმით, რომ შემეკითხები თანამედროვე წყობაში, თანამედროვე წყობაში დაემატა ზუსტად ეს ენერგეტიკა, ჯერ კიდევ ვიზახე, ხო, პაკეტები საფართოებელი აუზი, მაგრამ პრინციპი არ შეიცვალა. საფართოებელი აუზი დანიშნულია მაინც ის გაფართოების კოეფიციენტის ზუსტად ბალანსირება ამა თუ იმ სისტემაში. მეტი არაფერი შეიცვალა, უბრალოდ ფიზიკა თვითონ პრინციპში დანადგარის არსი, ხო, მეტი არაფერი შეგმოთავს და რეზინის არსებ ული კოლმა. პრინციპი არ შეცვლა, იმიტომ რომ გაფართოება მაინც აქტუალური არის. კინდა გახსნილ სისტემაში, ამას უკვე დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს. ერთადერთი პრინციპი ისაა, რომ დაკეტილი სისტემის შემთხვევაში უკვე წარმოვიდგინოთ, ხო, რომ აქ უკვე ნაკადების გადაადგილება დიამეტრების შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს უკვე თანაფარდობაში ამას აღარ გავივლით, ხო, გვაქვს არსებული სისტემა, ხო, შეკრული სისტემა გვაქვს, დაგერიდ ეგეთწოდებული დაკეტილი სისტემა, აი ამ შემთხვევაში სად უნდა დავამატოთ საფართოებელი აუზი. აი ამიტომაც დავიწყე, ხო, აზებიდან, იმიტომ რომ საფართოებელი აუზის დამონტაჟების ადგილმდებარეობა გრავიტაციულ სისტემაში ზუსტად გვაქვს იმ მკვეთ წერტილზე, ხო, სადაც უკვე ეგეთწოდებული სტატიკური სვეტი არ გავიცლება სიმაღლე, არის მაქსიმალურზე და იქიდან უკვე იწყება გარდატეხა სისტემის. ეს ზუსტად ის ადგილია, სამანერად ჩვენ დავამატოშოთ ქვემო საფართოებელი აუზი, ფიზიკა არ იცვლება, ხო, ანუ არსებული მოცულობით იწყება, გადმოვა იმ საფართოებელი აუზი, რადგან სისტემა იყო გახსნილი. პაკეტის სისტემაში სად უნდა დავამატოშოთ საფართოებელი აუზი? აი ის მიშეკითხო. ო წინასწარ გასცემთ ამას პასუხს და ასე თქვა პრინციპში პროფესიონალები ამას ჩავწვდებით დამათ, ძალიან კარგი იქნება, ხო? მე წინასწარს რო გავახორციელოთ ეხა ყოველ გარ გამოთვლების გარაშე, ხო, მიმართულება. ეხა ამაზის მეორე პოსტი მიყურებია პრინციპში და ვაკვირდებიან, რომ ეს ინტერნეტის აჭარელებულია, ეგეთწოდებული ზუსტად ნულოვანი. ეგეთწოდებული, ხო, ეს ნულოვანი. ნულოვანი წერტილის მოლოვანი წერტილის ზედაზე მოძებნა ჰიდრავლიკურ სისტემაში და იქ დამონტაჟება ზუსტად საფართოებელი აუზის, ხო? საფართოებელი აუზის დამონტაჟება უშუალოდ პრინციპში ერთ და იგივე დავიმასროთ, მეგობრებო, საფართოებელი აუზის დამონტაჟების ადგილი არის სისტემაში იქ, სადაც არის მოხერხებული, თქვენ წარმოიდგინეთ, ხო? რატომ? ეხლა ეს ის ავსათ, იმიტომ რომ როგორც ავსებთ, ხო, საფართოებელი აუზის დანიშნულება არის უბრალოდ ის გაფართოების კოეფიციენტის ბალანსირება სისტემაში, რომ მოხდეს ცხელიწყლის გადაადგილების შემთხვევაში მას უკვე საშუალება აღარ ეძლევა გაფართოების, ზუსტად ის რეზინის კოლბა, ხო, ინიგებს ამ თვისებას, რასაც ქვია უკვე გაფართოების კოეფიციენტის ბალანსირება არსებული სისტემისთვის. სად უნდა დავამონტაჟოთ? ეხლა ვიყოთ პრინციპში, დავამონტაჟოთ
თუნდაც აი ეს რამ გავსებიდოთ პრინციპში, აი ამ ადგილას ხო, ეს ერთი და მეორე ავიღოთ და დავამოტოჟოთ პრინციპში, აი აქ მეორე ადგილი. ეგრეთ წოდებული 0-1 ხო? 0-1 ცერტელი ამ შემთხვევაში სად იქნება? აქ თუ აქ ხო? აი ეს ამსახოთ პრინციპში ეს პირობითადა ხო? აი ერთი, ა 2. სად უნდა იყოს ახლა ეგრეთ წოდებული 0-1 ცერტელი? ან ამ ცერტელში, ან თუ ამ ცერტელში. ხო, ეხლა წავედით რაღაცა მათემატიკურ გამოთვლებში, ხო, მათემატიკურ გამოთვლებში თავი დავალებოთ, ეხლა რა შეიცვლა, ხო, აი ლოგიკურად გავყვეთ ყოველ პრინციპში, ჩანს, ხო? ლოგიკურად გავყვეთ მეგობრებო ყოველ სასებულ ამათური პროცესს და ახლა გამიხილოთ ეს, ხო, დაგეტილი სისტემა გვა კიდევ ერთჯერ გამიხილოთ, ხო, არსებულ ცერტულში, საფართველი აუზის დამონტაჟების შემთხვევაში, არა მიზრდავებულად შეიცვლა, არაფერ. როგორც ხდებოდა გადაადგილება ნაკადების, ისე ხორციელდება გადაადგილება. არსებული საფართველი აუზის დანიშნულების ადგილზე ამან არსებული ადგილიდან გაცვალება დუმის, ხო, გადმოტანის შემთხვევაში ეწოდება ბრატკაზე. რამე შეიცვალა? არაფერი შეიცვალა, გარდა იმისა, რომ საცირკულაციო ასოს ერთ-ერთი პრინციპი შეიცვლება ის, ანელა მიუახლოვდებით იმას, საცირკულაციო ასოს ადგილმდებარეობა სად უნდა იყოს პრინციპში და სად არის მიღებული. ერთ-ერთი შეიცვლება ის, სად იქნება არსებული საცირკულაციო ასოს მოთავსებული არსებული საფართველი აუზის შემთხვევაში წინ თუ მის უკან. ანუ წინ თუ შემდეგ, ან არსებული ეწოდება ბრატკაზე წინ თუ უკან. ახლა სა ახამოს დიდი მნიშვნელობა მეგობრებო, მეგონია რა ხო, აა ჩაფიქრეთ ახლა პრინციპში კარგად და ახლა მოიეს ის ლოგიკურად მოდით და ფიზიკურადაც წარმოვიდგინოთ პრინციპში და ლოგიკურადაც თანამდებობას მიყვეთ. გვაქვს არსებული ჩაკეტილი სისტემა ხო? ამ შემთხვევაში ვაკეთებთ ახლა თუ გვაქვს პადაჩა ხო? აგრეგატების ეს აგვავიცნობა ერთადერთი პრინციპში რომ ის უნდა იყოს ყოველ პრინციპში საცირკულაციო ასოსი გამოსვლაზე იქნება თუ ბრატკაზე, ამასაც არსებითი დიდი მნიშვნელობა არ აქვს ხო? იმიტომ რომ არსებითაც რაღაცა ბევრი მნიშვნელობა მიდის ამას მარშელობის დონეზე სხვადასხვაობის მეგობრებო, ან აუცილებლად პადაჩაზე უნდა იყოს დამონტაჟებული საცირკულაციო ასოსი, რადგან მას უკვე მეუფრო მეტი რესურსი აქვს, რაღაცა ზღაპრები არის, იმიტომ რომ საცირკულაციო ასოსი აქვს ისუსათ ის რესურსი, ტემპერატურა ნიშნულზე 100-120 გრადუსი, 100-120 გრადუსი არც აპარატკაზე გვაქვს, არც პადაჩაზე გვაქვს. ამიტომ მისი ფუნქციონალი არსებითად მნიშვნელობა არ აქვს, სად იქნება დამონტაჟებული პადაჩაზე აპარატკაზე. აქაც ჩვენურად იმუშავებს და იქაც ჩვენურად იმუშავებს. ამიტომ ერთი კიდე აქსიომაა, საცირკულაციო ასოს დამონტაჟების ადგილი არის იქ, სადაც არის მოხერხებული. არსებით მაგალითი შემთხვევაში წარმოვიდგინოთ თუ დავამოტაჟოთ ჩვენ ეწოდებულ პადაჩაზე გამოსვლაზე, ხო? ამ შემთხვევაში ერთადერთი იცვლება ეს აი ზუსტად აი ეს მონაკვეთები ხო, ერთი მონაკვეთი და მეორე მონაკვეთი ხო, Q1 ამ შემთხვევაში ხო, Q1 და Q2 აი სხვაობა პრინციპში მათ შორის იქნება უკვე Q1, ანუ Q1 აი ეს მონაკვეთი ხო, აი მონაკვეთის ყოველს უნდა იყოს თანაფარდობაში, რატომ? იმიტომ რომ საერთოდ აქცენტირება არის რომ ასოსი, როცა არის საცირკულაციო ასოსი საფართველი აუზამდე, ანუ ის გამოდის პრინციპში რომ ახლა ეს რაღაცა მიმართულებაა ხო, ასეთი უკვე რაღაცა და ერთმა თქვა და დანარჩენები საყველო ის უკვე აწება თურმე საფართველი აუზის არეალში შესვლას, ანუ და ახორციელებს იმას რომ სადაც არ უნდა დავაყენოთ პრინციპში დავუშვათ ახლა დავაყენოთ მანომეტრი ხო, წნევის მაჩვენებელი, შეცვალებადობა გვექნება იმიტომ რომ ნასოსი უშუალოდ აწობა საფართველი აუზს. ეს ის რაღაცა აბსურდული თემატიკაა, ხო? საფართველი აუზის დამონტაჟების ადგილი გვექნება აქ თუ არა, მისი დანიშნულება ერთია რომ აიღო ზუსტად ის გაფართოების კოეფიციენტი, რაც პირო სისტემასაც ჭირდება ზუსტად ამ სტატიკური ცვალებადობის ხო სიმაღლის უცვლელობის გარეშე ხდებით ხო სტატიკური წნევა წარმოიქმნება კიდევ ერთხელ უნდა გავმეორდე ხოლო გრავიტაციული სისტემა შეესაბამება გახსნილი სისტემა ამ შემთხვევაში ნასოსი გვექნება აქ თუ აქ ხო ამ შემთხვევაში პრინციპში საფართველი აუზს დავაყენებთ ნასოსის შემდეგ თუ ნასოსამდე ეს არსები და ეს კისებულებები უკვე ჩამოყალიბებულია მეგობრებო არ აქვს რომ მნიშვნელობა არა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს ხა აქ სისტემურად პრინციპში ამას გამოვას, ხო, იმიტომ რომ ეს საცირკულაციო ასოსის დანიშნულება არის ცირკულაციის მოხდენა სისტემაში. არავითარ შემთხვევაში და ვერანაირად იქნება ეს კავშირი საფართველო უფასოდ არის კავშირში, მაგრამ ეს მიზეული კავშირი არის ხოლოს სისტემის და შესაბამისად ბალანსში, ხო, საცირკულაციო ასოს აქვს თავისი დანიშნულება, ის არის ნაკადების გადაადგილება სისტემაში, საფართველო ასოს აქვს თავისი დანიშნულება, ის არის გაფართოების ბალანსირება სისტემაში. ამიტომ საცირკულაციო ასოს აუცილებელი მოთხოვნილება არასოდეს არ იქნება და ვერც იქნება რომ სად უნდა დავამონტაჟოთ, ის უნდა დავამონტაჟოთ ერთადერთი პირობა არის რომ დანადგარებამდე, ანუ სისტემამდე, ხო, საიდანაც გვეცემა უკვე რადიატორები, ხო, ეგრეთწოდებული უკვე რადიატორები დანადგარები, ხო, თური დანადგარები უნდა იყოს მანამდე, ერთადერთი მოთხოვნილება არის ეს. მეტი არაფერი. საფართველი აუზის დამონტაჟება ჩვენ თქვენ წარმოიდგინეთ მეგობრებო, ჩანს ხო, შეგვიძლია დაჟე
შეგვიძლია ეს სისტემა რა დაამონტაჟოთ სადაც ოთახში თუ ეს იქნება თქვენთვის ვიზუალურად მიღებული და მოხერხებული რატომაც არა ამ წერტილში სწავლობა წნევის დასალმა იყოს ხო რაღაცა საფრის დონეზე დონეზე არის დასული პრინციპში რომ თურმე ნასოსი აწება თუ იქნება საფრთხეველი აუზიდან მოაქვს ხო ვერაფერს ვერ წამოიღებს და ვერაფერს ვერ მიაწება რადგანაც ის იმ შემთხვევაში მიაწება ყოველთვის შემთხვევა იქნება ის როცა ერთადერთი იქნება ნასოსამდე გვექნება საფრთხეველი აუზი და გვექნება წინაღობა წინაღობას თუნი ეს ეწოდებული საბალანსირო ხო აი თუ დავაბალანსირებ ჩვენ და მაქსიმალურად პრინციპში კრიტიკულ დონეზე უკვე დავაბალანსირებ და მოუჭერთ არსებულ სისტემას მაშინ უკვე ნასოსი იძულებით უკვე ჩაკეტილ ეწოდებულ ვინტილზე ხო ჩაკეტილ სისტემაზე იმუშავებს და ამ შემთხვევაში შეიძლება წავა მაგრამ ეს ვალებადობა რას გვაძლევს ხო ის მისად შეკითხ არაფერს ხო რადგან სისტემა უნდა იყოს ბალანსირებული შესაბამისად რომ სისტემა მიმუშაოს თუ ასე ბალანსირება შესაბამისად რო იქნება სისტემის დამიმართ სისტემა უბრალოდ არ ემუშავებს აღარ იქნება მიშულობა საფართობელი აუს თუ საციკულოსაცუმასო სადავამოტაჟებს სისტემამდე თუ სისტემის შემდეგ სისტემა უნდა იყოს ყოველთვის ბალანსში ხო ერთი მეორის ბალანსში აწყობილი უნდა იყოს თამიდრობა ისე უნდა იყოს აწყობილი როგორც არის საჭირო ხო როგორც არის საჭირო როგორც არის ჰიდროლიკური ეწოდებული მოთხოვნილებები და მოდი ნიშნავს აღშარო პრობლემა პრინციპში კაფეოთ მე გავიხილოთ და ერთადერთი მოთხოვნილება და ჩამოვაყალიბოთ უკვე მიმართულება ხო გვაქვს ეწოდებული თბური გენერატორი ხო თბური გენერატორი მას აქვს ხო გასულა ხო ახლა ფერებში აღარავითარ პრინციპში და მოდი თავიღოთ ამ ტრიან სისტემა წარმოვიდგინოთ ხო გვაქვს ბაკეტები სისტემა ბაკეტების სისტემის შემთხვევაში საციკულაციო ნასოსის საერთოდ მოდი დავიწყოთ ახლა გვაქვს სისტემა ხო თბური გენერატორი არაფერი არ მოგონილა ხო ყოველთვის ახლა ამაზე კიდევ უნდა გავიმეორო არაფერი არ მოგონილა 21 საუკუნეში უბრალოდ დაემატა დეტალიზაცია სისტემებს დეტალიზაცია ხო საფართოებელი აუზი ბაკეტების სისტემისთვის კოლბიანი კოლბის გარეშე მიმართულება ერთია ჰიდროლიკაში ნაკადების გადაადგილების გარეშე არაფერი არ ხდება თუ არ გვექნება ბალანსი და აბრატკა არ გვექნება თბური გენერატორი არაფერი არ მოხდება ხო სასწაულს ვერ მოახდენთ აუ გამიყვეთ ახლა თამიდრობას გვაქვს არსებული სისტემა ბაკეტერი სისტემა გვაქვს და უნდა დავამოწოთ საციკულაციო ნასოსი ხო საციკულაციო ნასოსი პლუს ხო ჯამში არის საციკულაციო ნასოსი ყოველთვის არის თანაბარდობაში ხო საციკულაციო ნასოსი დამონტაჟება პანაშაზე თუ ბრატკაზე არ აქვს მნიშვნელობა კიდევ ჯერ ვიმეორებ კინა პანაშაზე კინა ბრატკაზე სადაც იქნებათ მოსახერხებელი სადაც იქნება მოხერხებული თქვენთვის სადაც იქნება უფრო მიღებული სისტემისთვის ერთადერთი მოთხოვნილება სისტემამდე ანუ სისტემური დანადგარებამდე ხო კენ სისტემური ეს არის დანადგარები რადიატორები იატაკის გათბობა და ასე შემდეგ ასე შემდეგ ის უნდა იყოს ყოველთვის მამამდე საფართოებელი აუზი შეგვიძლია მერეს გამოვიყენოთ რადგან სისტემურად ის გაფართოებას მოახდენს საწყის ეტაპში შემოვაწეთის ეგრეთ წოდებულ აბრატკასა თუ შუალეში ამას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს მის დანიშნულება არის ერთადერთი რომ მან მიიღოს საფართოებელი აუზმა მიიღოს დანიშნულება ის რომ მან მოახდინოს გაფართოება ამიტომ მოდით და დავითანოთ გინდა აგვექნება გინდა აგვექნება გინდა ამ წერტილში გვექნება ხო და გინდა ამ წერტილში გვექნება არაფერი არ იცვლება ანაბარდობაში არის ამ წერტილშიც ამ წერტილშიც ამ წერტილშიც ამ წერტილშიც მის დანიშნულება არის სისტემური ტემპერატურის სხვაობის შემთხვევაში ხო ტემპერატურა აიწია სისტემაში იწევს ეწოდებული მატარებელი წყალი გაფართოებას მას უნდა მიიღოს გაფართოების საშუალება ეს გვექნება აქ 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 თუ აქ ბოლოში სადღაც პრინციპში ოთახში ამას მნიშვნელობა არა უფრო მიღებული არის ხო ეხლა ამას თავი დავანებოთ უფრო არის მიღებული და პრაქტიკული ხო ოთახში საფართოებელი აუზს ვერ დავაყენებთ ხო ამიტომაც ის ყოველთვის მიღებული არის უმეტეს შემთხვევაში აბრატკაზე უმეტეს შემთხვევაში უფასურად პანაშაზე უფასურად პანაშაზე ესე ხო ეწოდებული სასრულიანი სამაგვრით კედელზე ინსტალაციით ხო რომელიც შეიძლება უკვე მონტაჟდება ერთადერთი უნდა გავითვალისწინოთ რომ ვიცადოთ პრინციპში შემოტიარებული არ უნდა იყოს უნდა იყოს ეწოდებული ხო აი შემოვალე ეწოდებული წერტილი არ უნდა იყოს უნდა ვიცადოთ რომ არის ხო ის ეწოდებული სამეული დამცავი მანომეტრი აერის გამოშვები ხო უმეტეს შემთხვევაში სისტემა 1300-ს გამოიყენებთ და სერვისის მომზადების შემთხვევაში სულ ვიცადოთ რომ ის შემოვატრიალოთ და ის დასვათ ას მოხმარებისთვისაც არის აუცილებელი პრაქტიკული არის და მიღებულიც არის ხო აი დამონტაჟებული ეწოდებული თავაკი თქვენოთ ხო ამის დანიშნულება არის უცვლელი გაფართოება ის კოეფიციენტის წნის გაცხელების შემთხვევაში მიიღოს ეს გაფართოების კოეფიციენტი თავის თავზე ეხა საციკულაციო ნასოსი ხო საციკულაციო ნასოსი საფართოებელი აუზის გარეშე სისტემა არ არსებობს მითუმეტეს ბაკეტების შემთხვევაში მისი დანიშნულება უკვე ავსახე მისი მოცულობა ხო მოცულობა არ გავიწყდებათ ხო ეს არის პრინციპში 10% 10% სისტემის სისტემასთან შეფარდება შეიძლება ხო V2
ერთი ტოლია 10% გამრავლებული ვე 2-ზე, ხო? მეორე 10%. ანუ არსებული უფასო საფართოებელი აუზის მოცულობა უნდა შეადგენდეს არსებული სისტემის მოცულობის 10%, ხო? Ну, 0.1, 0.2 ზაფხულში. Უფასო ცხოვრებაში. ეს ერთი, ამის დანიშნულება ოღე, ახსნილია, გამარტებულია, აქსიომად ჩამოყალიბებულია. ასა გამარტება არ შეიძლება ამას, ეს არის აქსიომა, ხო? მოჩანდა გათავდა. ეხლა მიყვეთ და განვიხილოთ საციკულაციო ნასოსის დამონტაჟების ადგილი, რადგანაც ეხლა საციკულაციო ნასოსის გარეშე სისტემა ვერ არსებობს, ხო? მისი დამონტაჟების ადგილი უკვე წინასწარ კიდეც გითხარით უკვე, ხო? არ აქვს მნიშვნელობა. იქნება პადაჩაზე თუ აბრატკაზე. ამის დანიშნულებას ერთია. უახდინოს მან ნაკადების გადაადგილება, ხო? და მეტი არაფერი. სისტემური ნაკადების გადაადგილება, წყლის გრადიენტის მომზადება, ახორციელებს თბური გენერატორი, ხო, ეს უძებული ქვაბი, ქვაბიდან ამ ნაკადების გამორთმევას, გრავიტაციული სისტემა არ აქვს, იმიტომ რომ ჩაკეტილი სისტემა აქვს, მას ახორციელებს საციკულაციო ნასოსი. საჩიგზნი არა, სადრო დავამონტაჟოთ ჩვენ ახალ საციკულაციო ნასოსი. საციკულაციო ნასოსის დამონტაჟების შემოარსი და არსის რაღაცა ფანატიკურ დონეზე არის დასული, ხო? გამოთვლილი ეგეც უძებული პრინციპში სისტემური წეტილოვანი გამოთვლების შესაბამისად თუ ახალ ეგეც პრინციპში და განხილოთ სამი ადგილი, უფრო 4 ადგილი, ხო? გვექნება აი ამ წეტილებიდან, ხო, 2 3 ეგეც უძებული აბრატკაზე და საფართოებელ აუზში ну ამ ადგილას პრინციპში გვექნება უკვე მე-4 ადგილას, ხო? საციკულაციო ნასოსის დამონტაჟების ადგილები. პირველი ადგილი, მეორე, მესამე განაგება, ხო? ადგილმდებარეობა 4 ადგილი. წარმოვიდგინოთ ახლა ჩვენ პრინციპში წნევის მაჩვენებელი, ხო, ფაქტორები ეს იქნება P1, ხო, P2, P3 და P4. ამ შემთხვევაში შევავსოთ სისტემა. დაკეტილი სისტემა არის, ხო? ჯერ არ ფიქრობთ ჩართული? ცვალებადობა არ მეგვაქვს? არაფერი. ყველგან თანაფარდობაში არის წნევა აქაც, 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 აქაც. ჩავთვით, დავუშვათ და დავიწყოთ ახლა ამ ადგილიდან საციკულაციო ნასოსის დამონტაჟების ადგილიდან. ჩავთვით, ახლა ამის წინ თუ ხდება პრინციპში ეგეც უძებული, ხო? განთვირთვა, ხო? აწება და სისტემაში პრინციპში მიწოლაზე, ხო? ანუ მიწოლაზე აწება, იმიტომ რომ მიმართულებაა სასეთი და იმიტომ თუ კი აქ არსებითად პრინციპში ისაა, რომ საგანტურთავზე უფასურად კომუნის წნევას მის უკან ახორციელებს ეგეც უძებულ, ხო, ქუორი თანაფარდობაში, რომ განვიხილოთ პრინციპში აქ იქნება ყოველთვის ჭარბი, ხო, პლუსი მინუსი. ანუ აწება განიტვირთა. იგივენაირად, მაგრამ ამ შემთხვევაში რა შეიცვალა, ხა დავუშვათ ამ წერტილისთვის, ამ წერტილისთვის, ამ წერტილისთვის. წნევა ამ წერტილზე, ამ წერტილზე და ამ წერტილზე ერთ და იგივე იქნება. ეს თაიგივი იქნება, რადგანაც პრინციპში საციკულაციო ნასოსი ჩაირთო, ის ახორციელებს ნაკადების გადაადგილებას, წნევა აქ იქნება, აქ იქნება, აქ იქნება, თუ აქ იქნება, არსად არაფერი არ შეიცვალა. ის წნევის ეგეც უძებული სტატიკური მაჩვენებელი არის უცვლელი. მეორე ადგილზეც იგივე, ხა როგორ ჩამოყვა თანამდებობა, მეორე ადგილზეც იგივე იქნება. ერთადერთი პრინციპში რაც არის ხოლობა, ხო? არ გავიწყებოთ, ხო? ეს იგივენაირად. Q1, Q2, ხო? აი ზუსტად აი ეს მონაკვეთები, ხო? აი თუ არის მინუსში, აქ იქნება ყოველთვის პლუსში. რადგან აქ უკვე აწება სისტემას, აქედან განტვირთვა ხდება. მაგრამ ხარჯი არის უცვლელი, ხო? არსებული სისტემის ხარჯი არის უცვლელი. როგორც იყო ეს ტუმბო, აქ იქნება, აქ იქნება, აქ იქნება, თუ აქ იქნება დამონტაჟებული, მისთვის, ხო, ხარჯი, ხო, მოცულობა სისტემის არის უცვლელი. თუ ის ატრიალებდა ეგრეთ წოდებულ 2005, ხო, მეტრა კუბს საათში, ხო? აქ დავამონტაჟებთ ამას საციკულაციო ნასოსს, აქ თავში საწყისში, აბრატკაზე თუ სადაშოალეში, ხო, ეს უბრალოდ ჩაკეტილ სისტემაზე ნარიზ მჟელობა თორე ხა შუარედული, ხო, ეს განემარტა, ხო, იყოს სისტემამდე, სისტემური დანადგარების დანადგარებამდე, ხო, არსებული ხარჯი არ შეიცვალა. იმიტომ არსებულ წერტილებზე ეს ხარჯი იქნება ყოველთვის უცვლელი, კონსტანტაა და იმიტომ. ამიტომ დავიმასოთ ერთიდან ერთჯერ და სამუდამოდ და მოიხსნება აქცენტირებულად მოიხსნება არსებული უკვე ეს ეგეც უძებული პრობლემა, ხო, პრობლემატიური რაღაცა მტკიცებულებები, რაღაცა ფანატიკურ დონეზე უკვე არის დასული და ამიტომაც, ხო, გვაქვს სისტემა არის ჩაკეტილი, ხო, სადურა დავამონტაჟოთ საფართოებელი აუზი და სადურა დავამონტაჟოთ საციკულაციო ნასოსი ისე როგორც არის საჭირო. პირველი აუცილებელი. საციკულაციო ნასოსის სისტემამდე, ხო, უნდა გაიმიჯნოს, იმიტომ რომ სისტემამდე ეს იქნება ეს ზღვარი ზუსტად, ხო? ამ შემთხვევაში დავიმოთ უფრო აქეთ, ეს იქნება ეს ზღვარი, უნდა იყოს სისტემამდე. ამ შემთხვევაში გვექნება პადაჩაზე თუ აბრატკაზე, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს. ის უნდა იყოს სისტემური დანადგარების, დანადგარებამდე, ანუ სისტემის მომუშავე სისტემამდე.
ადაჩაზე იქნება თომრატკაზე, ეს არის უფრო პრაქტიკული მხარე, სადაც იქნება პრაქტიკული, იქ უნდა დავამონტაჟოთ. საფართოებელი აუზს დამონტაჟებას არა ახამას მნიშვნელობა, სად იქნება ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მიღებული ახლა საქვაბეში, რაც უნდა დავამონტაჟოთ, იმას ახლა ფაქტიურად ჩვენ სადაც ოთახში ან საძინებელში ვერ დავამონტაჟებთ და არ დავამონტაჟებთ, ხო? ეს ერთადერთი აქცენტირებული პრინციპი არის ის, ხო? ახლა ფიზიკურად არა, მიმართულება აუცილებელი მოთხოვნილება არა ეს. Упо არის პრაქტიკული, ხო? აი ნასოსამდე, იმიტომ რომ работа на разрежение, ანუ იმიტომ რომ ნასოსი გამოვს, ანუ ითრება, ხო? ეს აქცენტირებულად მაინც ასე არის მიმართულება, იმიტომ არის პრინციპი, რომ აქედან გამავალზე, ხო? არ ქმნის წნევას, არ ჭარბ წნევას, მაგრამ არ გავიცხლებო ჩვენ ყოველ პრინციპში, რომ ამ წერტილიდან თუკი ნასოსი მუშაობს на разрежение, ანუ გატვირთვაზე მუშაობს, აქ მის პლუს, ხო, პლუსი, აქ სისტემურად დაწება, აქ მინუს, მაგრამ ეს მთლიანად ტრიალებს. და ნასოსის გადაადგილება სამ წერტილიდან ნაკადი, საერთოდ თუ იყო ამ წერტილში 2.5 კუბი საათში, 2.5 კუბი იქნება მანამდე, იმიტომ რომ ხარჯი ამ წერტილში, სამ წერტილში არის უცვლელი, რადგანაც არის ჩაკეტილი სისტემა. ამიტომ აქედანაც მიმავალზე პრინციპში ის არაფერს არ მიმიაწუბა, უბრალოდ არის პრაქტიკულად, უფრო არის მიღებული იყოს ნასოსამდე. აქაც პრინციპში ნასოსამდე, ხო, ნასოსამდე დამონტაჟება უცვლელი და შესაბამისად. ამიტომ არის აქციონები ჩამოყალიბებული, ხო? ნასაციკლოს ნასოსის დამონტაჟების ადგილი არის იქ, სადაც არის მოხერხებული, მაგრამ ერთი აუცილებელი მოთხოვნილება არის და ეს არის შესაბამისობა შეხოლოს უნდა იყოს, რომ ეს უნდა იყოს სისტემურ დანადგარებამდე. ადაჩაზე იქნება თომრატკაზე, ამას აბსოლუტურად არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. იქ სადაც არის მოხერხებული, ერთადერთი მოთხოვნილება კიდევ ერთი მეორე თავი სისტემური დანადგარებამდე. საფართოებელი აუზის დამონტაჟების მიღებული ადგილი, ხო? უფრო მიღებული ადგილი არის. აი, მაინ ტერმინოლოგიას მივიხმარებ, რომ მიღებული ადგილი არის ნასოსამდე, ხო? აი, ნასოსის შემდეგაც იმუშავებს ჩვენურად, ხო? მაგრამ ნასოსამდე უფრო აქცენტირებული ადგილი, მისი ადგილმდებარეობა არის არ და იმიტომ. ერთი რამე გამოჩნდა ის მინდა კიდევ პრინციპში განვიხილოთ. ნახეთ ახლა მეგობრებო რა ხდება. ეგრეთ წოდებული ნულოვანი, ხო, ხთი საერთოდ მიღებული არის, ხო? სადურა დავამონტაჟოთ საფართოებელი აუზის ადგილმდებარეობა საერთოდ არის ეგრეთ წოდებული ნულოვან წერტილში, ხო? ნულოვან წერტილი რა ხდება? საციკლოს ნასოსის ჩართვის შემთხვევაში, აი ზუსტად ეს წელა რაც განიმარტა, რომ აქ თუ ქმნის ჭარბ წნევას, მის წინ იქნება უკვე ეგრეთ წოდებული განტვირთვა, ხო? მოცულობის და შესაბამისად, ახლა ყველაფერს რეალურად შევხედოთ. მოცულობის და შესაბამისად გვაქვს შერჩეული ნასოსი, ხარჯის და შესაბამისად არის სიმძავრის დადგმული სიმძავრის ხარჯის შესაბამისად არის ყოველთვის შერჩეული საციკულაციო ნასოსი. აი ამ შემთხვევაში ზუსტად პრინციპში ის წერტილი, ხო? აი ნახეთ რა ხდება, ზუსტად ის ნულოვანი წერტილი პრინციპში, როცა გვაქვს აქ ჭარბი პლუსში და მინუსში გადამდინარე წერტილი, არის მაინც სადაც ხორციელდება, სადაც აი ამ დავშოთ აი მონაკვეთზე, როცა უკვე პრინციპში ნაკადების გადაადგილება უკვე ხდება პასიურად, ხო? აი ზუსტად ეს წერტილი არის ნულოვანი. ნულოვანი წერტილის შემთხვევაში არის საერთოდ მიღებული, ხო? ასეთი არის მიმართულება საფართოებელი აუზი. ახლა ამ შემთხვევაში, როცა ჩვენ აქ ამონტაჟებს საფართოებელი აუზს, აი ამ წერტილში შეიძლება ფაქტიურად უნდა დამონტაჟებული იყოს აუზი. აი ამ წერტილში, ამ წერტილიდან ჩვენ ახლა ვიღებ და გამოვაქვს საფართოებელი აუზი აქ. რა ხდება? ამ შემთხვევაში ზუსტად ეს ნულოვანი, ხო? ნულოვანი წერტილი, ნულოვანი თანა შეფარდება სისტემასთან, სადაც ხდება ნულოვანი, ხო? წნევა არის ბალანსში, ყოველ პრინციპში, იმიტომ რომ ზუსტად ეს განშტოება პლუსი მინუსი აღარ მუშაობს, იმიტომ რომ უკვე გაბათილდა ნაკადები. აქ თუ გვაქვს ჭარბი ეგრეთ წოდებული უკვე მიმართულებაზე, რადგან ნასოსის წინ იქმნება ჭარბი წნევა, იმიტომ რომ ის უკვე ახორციელებს, ხო? მიწურაზე მუშაობს, ფიზიკური თვისება არის აწვება, ითრევს, ხო? ადამიანისთვის ამას პრინციპში უკვე ამას მნიშვნელობა არ აქვს, ხო? გავითრევთ. თუ ჩვენ პრინციპში მივაწვებით, ეს იგივე სიმძლავრის, ხო, 100 კილოგრამი ძალით ვაწვებით ჩვენ. თუ ვითრებ, არაფერი არ შეიცვალა, ხო? ფიზიკა აქაც უცვლელი არის პრინციპში. აი ამ შემთხვევაში ზუსტად აწვება თუ ითრებს, აი ზუსტად აი ეს ბალანსი გამოდის ზუსტად აი ამ ნულოვან წერტილში. ეხლა ამ საფართოებელი აუზს ჩვენ მიიღეთ პრინციპში და ამონტაჟეთ, ანა ზუსტად აი ეს ნულოვანი წერტილი გამოდის ზუსტად აი ამ ადგილას. აი აქ ხდება ზუსტად იმის განტვირთვა, რასაც ქვია ნულოვანი პრინციპში შეფარდებით, პლუსი მინუსში უკვე აღარ გარდაიქმნება, ანუ აი ამ წერტილში უკვე მიდის პასიური გადაადგილება ნაკადების. წნევა არ არის ჭარბი. წნევის მაჩვენებელი კიდევ ერთხელ უნდა გამიორო მეგობრებო, პრინციპში არის პირდაპირ პროპორციული სისტემის წყლის მოცულობასთან. რაც გვაქვს ჩვენ წყლის სისტემის მოცულობა, თუ არ გვექნება შერჩეული არსებული საფართოებელი აუზის მოცულობაზე, რაც მთქვია პრინციპში და გამომარტე ის 10% ზუსტად ამიტომ ჭირდება ის 0.1, 0.2% ყოველთვის უნდა იყოს ჭარბობაში, ნუ ზუსტად მიიღოს ის აქცენტირებული წყლის ის თვისება უფრო სწორად, მაგათი ის თვისება, რასაც ქვია გაფართოება
ნაკლების კოეფიციენტი. გაფართოების კოეფიციენტი ყველაფერს არსებულ მასალებს ზღვას, ყველაფერს ავს და მეტუმეტე საფართოებელი აუზის დანიშნულებას პირავი პროპორციული აქვს. კიდევ ერთი მიმართულება ჩამოვაყალიბეთ, არსებული პოსტის სათაურის იყო ასეთი, ხო, ნაზგარი მარტო საციკულაციო ნასოსის ადმინდებარეობა სისტემის შესაბამისად და პლუს ეს ყოველთვის დუპლიცი არის, ხო, პარაში. უცხოტი პარალი არის, რადგან საციკულაციო ნასოსის და საფართოებელი აუზის გარაშე უბრალოდ სისტემა არ არსებობს. ერთად თუნდა მიაქციოთ კიდე ყურადღება, ხო, რომ ყოველთვის მიმართულება ქონდეთ ისეთი დანიშნულებით, რომ საფართოებელი აუზი ყოველთვის უნდა იყოს შერჩეული კიდევში გამეორებ მოცულობის და შესაბამისად და მისი მომსახურების არეალი და მიმართულება არ გავიწყდება. ეს ყოველთვის არის უცხოეთი სისტემის და შესაბამისად უცვლელი, ხო? კიდევ ერთი და ერთი დიდი პატივისცემით არსებული პოსტის თემატიკაც შეგვიძლია ამ ასე ვთქვათ კონცეფციაში.